სახელმწიფო კურამდენცის განმავლობაში გახოვებრივად ეხმარება საბჭოთა კავშირის რეპრესიების ფარგლებში რაღაცის თანხის ანაზღაურება და მე ვთვლი რომ ეს კარგი მომენტია შეიძლება ამ თანხით ჩვენ ვისარგებლოთ და გავაკეთოთ კეთილი საქმეები დავეხმაროთ ბავშვებს გავარემონტოთ ეკლესიები თუმცა ეცეთ როგორ არის დაწერო ერთია და სამსუხაროდ როცა შენ გიდაიღო ფული შენ არ შეგიძლია სხვა სხვა ფეროში გადახარჯოს ფული პლუს რადგანაც ჩვენ არავარ არ აქვს კონკორდატი სახელმწიფოსგან ჩვენ 20% ვაბრუნებთ მაგალითად სახელმწიფოს ანუ ხვდებით ეს არის ძალიან მთელი ბიუროკრატია და მთელი ბუჰალტერია რომელშიც ჩვენ ვერვერებით ანუ ეს არის ჩვენი ეპისკოპოსის ფარგლებში და სახელმწიფოს ფარგლებში. მე ვიცი რომ ეპისკოპოსი ჩვენ ცდილობს ყველანაირად რაღაც განვითარება მოხდეს სამრევლოში, აი ელემენტური პატარა რემონტები და ასე შემდეგ, თუმცა მაგათ არ შეგიძლია ვიყიდოთ ბავშვებისთვის სხვა რაღაც კონფეტები.